დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის თქმით, ნატოს არც ერთი ქვეყანა არ ფიქრობს მოსკოვის შეჭრის მოგერიებაში აქტიურად ჩართვას. ესტონელი ჟურნალისტის კითხვაზე ბრიტანეთის მთავრობის მიერ მოხალისების მხარდაჭერასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა უპასუხა: მე ძალიან მკაფიო ვიქნები ამის შესახებ, რადგან თქვენ არ ხართ მართალი იმაში, რასაც ამბობთ სამბრძოლველად მიმავალი მოხალისების მხარდაჭერაზე. დიდი ბრიტანეთი ამას აქტიურად არაკეთებს. რა თქმა უნდა, მესმის ადამიანების გრძნობების და ემოციების, რომლებიც ამ კონფლიქტს უკავშირდება, რადგან საერთაშორისო პოლიტიკაში არ მახსედება დრო, როდესაც განსხვავება სწორსა და არასწორ შორის, სიკეთესა და ბოროტებას შორის ასეთი ცხადი ყოფილიყოს. მესმის, რატომ განიცდის ხალხი, მაგრამ ჩვენ ჩვენს ქვეყანაში საერთაშორისო კონფლიქტ და მათ წარმართვასთან დაკავშირებით კანონები გვაქვს. ნატო თავდაცვითი ორგანიზაციაა, ვფიქრობ, ნებისმიერ ნატოს წევრისთვის რუსეთთან კონფლიქტში აქტიურად ჩართვა ძალიან დიდი ნაბიჯია, რომელზეც არც ერთი წევრი არ ფიქრობს, განაცხადა ბორის ჯონსონმა.